Mamalitris Europis ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სამზადისთან დაკავშირებით საქართველოს არცერთ პროექტში ჩამორჩენა არ აქვს. ასეთი განცხადება გააკეთა დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტებს თბილისი 2015-ის ჩატარების ხელშემწყობის ხდომის დასრულების შემდეგ განუცხადა, რომელიც ოლიმპიური კომიტეტის ოფისში დღეს გაიმართა. ევროპის ოლიმპიური კომიტეტის წევრები თბილისში უკვე რამდენიმე დღეა იმყოფებიან და დეტალურად სწავლობენ ფესტივალთან დაკავშირებულ ყველა ინფრასტრუქტურულ საკითხს. შემეჯამებელი მოხსენება ექსპერტებმა მთავრობის ხელმძღვანელსა და მინისტრთა კაბინეტის წევრებს დღეს წარუდგინეს. ფესტივალის სამზადისის მიმდინარე სამუშაოებს ევროპის ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები დადებითად აფასებენ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩვენი ქვეყნისთვის. ასეთი მასშტაბის ღონისძიება არ ჩატარებულა არასოდეს, ასე რომ მე პირად ვარ ჩართული და პირად ვაკონტროლებ სამუშაოების მიმდინარეობას. დღეს ჩვენ მივიღეთ შეხვედრა ქონდა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლებთან, რომელმაც შეაფასეს სამუშაოების მიმდინარეობა. ისინი კმაყოფილებას გამოთქვამენ სამუშაოების მიმდინარეობის თაობაზე. რა თქმა უნდა, მუშა პროცესში არის კითხვები, რომელიც გამოცდილებას მოითხოვენ. იყო დაცული შეკითხვები აუსთან მშენებლობასთან დაკავშირებით, ხელბურთის რაიონებთან მშენებლობასთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ ჩვენი პრეროგატივაა. მიმდინარეობს მუშაობა და ყველა კითხვაზე იქნება გაცემული პასუხი. მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ საკმაოდ მაღალი შეფასებები მივიღეთ და შემიძლია დავდო ერთადერთი პირობა, რომ ასევე მაღალ დონეზე ჩატარდება ის თამაშებიც და ის მთავარი მიზანი, რომ თბილისს და საქართველოს წარმოაჩინოს თავისთავად როგორც სპორტული ღონისძიების საუკეთესო ჩამტარებელი ქვეყანა, ამას მივახცევთ აუცილებლად.